მოგესალმებით, ეს არის მშობლის კივრის მორიგი ლაივი, პირდაპირ ჩართვა ჩვენს პლატფორმაზე. როგორც ტრადიციისამებრ ვაკეთებთ ხოლმე, დავებოდოთ რამდენიმე წუთი, რათა ჩვენს მსმენელებს მივიდეთ შეტყობინება პირდაპირ ჩართვის დაწყების შესახებ და მერე გავაგრძელოთ საუბარი და თემის გაცნობა. სანამ ჩვენს მსმენელებს ველოდებით, დღევანდელი შეხვედრის შესახებ მინდა ვისაუბრო, რომ დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო შეხვედრა ისეთ თემასთან დაკავშირებით, რაც საქართველოში ჯერჯერობით აქტუალური არ არის, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ პირდაპირ ჩართვა, ჩვენ დღევანდელი პირდაპირ ჩართვა მისცემს, ასე ვთქვათ, დასაბამს და გააჩენს ნაპერწკალს იმის შესახებ მშობლებში, იმისათვის, რომ მიფიქრონ უფრო მეტი და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, დაგეგმარება აწარმოონ თავისი შვილების მომავლის შესახებ და აქვე დავაანონსებ, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ჩვენ, ასე ვთქვათ, სპეციალური საჭიროების მქონე შვილების დაგეგმარებასთან, მომავლის დაგეგმარებასთან დაკავშირებით და ჩვენი სტუმარია კეთლინ დირი, რეაბილიტაციური ფსიქოლოგიის დოქტორი, სპეციალისტი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომელიც გაგვაცნობს დღევანდელ თემას, ვისაუბრებთ მომავლის დაგეგმაზე, იმაზე თუ როგორი იქნება თქვენი შვილის მომავალი მოზრდილ ასაკში, მოზრდილობის ასაკში. დღევანდელ პირდაპირ ჩართვის განმავლობაში დახმარებას გაგვიწევს ინგლისურიდან ქართულზე გვითარგმნის თამთა საამიშვილი, მაგ ჯორჯიას გუნდის წევრი და სამწუხაროდ დღევანდელი ლაივი, დღევანდელი პირდაპირ ჩართვა ვერ გადაითარგმნება სრულ გერმანულ ენაზე, გამომდინარე იქიდან, რომ გვაქვს გარკვეული ტიპის სირთულეები ჩვენს გუნდის წევრთან, ამიტომ ვიმედოვნებთ, რომ თუ რაიმე კითხვა იქნება და თუ რაიმე, ასე ვთქვათ, დამატებითი კომენტარი იქნება, ჩვენ აუცილებლად შევძლებთ, რომ მერე ინბოქსში აუცილებლად გიპასუხოთ. სანამ უშუალოდ გადავართ თემაზე, კიდევ ერთხელ მინდა ტრადიციულად შეგახსენოთ, რომ ვინც ამ ჩანაწერს უყურებთ, ეს ჩანაწერი, ასე ვთქვათ, აუცილებლად დაიდება მშობლის კივრის გვერდზე და როდესაც გექნებათ სურვილი, შეგიძლიათ, რომ ისევ და ისევ დაუბრუნდეთ და ხელახლა უყუროთ. და მგონი გადავიდეთ დღევანდელი თემაზე. დღევანდელი ჩვენი თემა, როგორც გითხარით, უკვე მომავლის დაგეგმარება, ხო, ჩვენი შვილებთან მიმართებაში, ჩვენი მომავლის დაგეგმარება. გამომდინარე იქიდან, რომ ფაქტობრივად დეკემბერია და უახლოვდებით წლის დასასრულს, ამ პერიოდში ძალიან ხშირად ხოლმე ფიქრობ და მოდის გონებაში ისეთი ფიქრები, რომელიც უკავშირდება მომავალზე ფიქრს, ხო? თუ რას ვიზამთ, როგორი იქნება ჩვენი მომავალი, კიდევ ერთი წელი გავიდა და რა იქნება მომავალ წელს და განსაკუთრებით როდესაც მშობლის იდენტობიდან ფიქრობთ ხოლმე, როდესაც შვილი გაგვიჩნდება, ყოველთვის არის აწმყოთი თქმობა, მაგრამ მომავლისადმი შფოთვა და ფიქრები ცოტათი, ასე ვთქვათ, იწევს ხოლმე. გამომდინარე იქიდან, რომ რა იქნება მომავალში, როგორი იქნება ჩემი შვილი, როგორი იქნება ჩემი შვილის მომავალი და ასე ვთქვათ, ვცდილობთ ხოლმე, რომ იმ ყოველდღიურ საკითხებთან ერთად ვიფიქროთ მომავალზე. და ეს შფოთვა განსაკუთრებით წინა ეტაპზე გადმოდის ხოლმე და განსაკუთრებით აქტიურია, როდესაც ყავს სპეციალური საჭიროების მქონე შვილი და დღეს ზუსტად ამაზე ვისაუბრებთ, როგორ დავაგეგმაროთ მომავალი ისე, რომ ასე ვთქვათ, შედარებით ნაკლები რისკები, შედარებით ნაკლები გამოწვევები გქონდეს ჩვენ შვილს მომავალში, როდესაც დასრულობის ასაკს მიაღწევს. და პირველი კითხვით მინდა გადავიდე ჩვენ სტუმართან, თუ ზოგადად რას ნიშნავს დაგეგმა, მომავლის დაგეგმა და როგორ გამოიყურება ის, რას გულისხმობს, რას მოიცავს. So, Kathleen, first of all, thank you for joining us and thanks for your contribution. I did a little bit introduction about what is future planning, and especially when you're a parent, you always have in mind that how questions what will be in the future, and especially anxiety comes when you have a child with special needs. So
from the beginning to start talking about what is future planning and what it includes, what does it mean? Like just to start a brief introduction of the topic. Sure, and I really wanted this session today to be a very brief introduction to what futures planning is. Salmaba ქალბატონი კეთლინის და აღნიშნავს, რომ ეს დღევანდელი პირდაპირ ჩართვა მე ასე ვქონდა გამიზნული, რომ ყოფ ასე წარმომედგინა, რომ იქნებოდა უბრალოდ შესავალი, გარკვეულ მოკლე შესავალი აი ამ თემაში, რომელზეც მომავალშიც ვისაუბრობთ. ანუ რა არის მომავლის დაგეგმა. So as the name suggests, it's really about creating a plan for your child's future so that people will know what your child's needs are and what your wishes are after you are gone and no longer caring for that child. და როგორც შენც აღნიშნაო, ანუ მომავლის დაგეგმა რეალურად უკავშირდება ერთი მხრივ ბავშვის საჭიროებებს, შვილის საჭიროებებს და მეორე მხრივ მშობლების სურვილებს და მოიცავს ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გაგრძელდება, როგორ უნდა გაგრძელდეს ბავშვის ცხოვრება, მაშინ როცა თქვენ ამ შემთხვევაში მშობელი აღარ იქნება ფიზიკურად მის გვერდით. You know, all parents worry about their children, and parents with children who have disabilities worry far more than others. But very few parents actually take this step to make plans for the future. და როგორც ამაზე სოფომაც ისაუბრა, რომ აბსოლუტურად ალბათ ყველა მშობელი ღელავს მომავალზე, თუმცა რა თქმა უნდა, როდესაც ბავშვი არის სპეციალური საჭიროების მქონე, ასეთ შემთხვევაში ეს შფოთვა და ღელვა კიდევ უფრო მეტად მომატებულია, თუმცა სამწუხაროდ ყველა მშობელი წინასწარ არ იწყებს ამ ყველაფრის პრაქტიკულად დაგეგმვას. I know that culturally many families just assume that a sibling or another family member or close friend will take care of your child when they are gone. But I think it is this idea of assuming that others will know what you want that can be problematic in the future. აქვე აღნიშნავს ქალბატონი კეთლიანი, რა თქმა უნდა, არის კულტურათა შორისი სხვაობები და შეიძლება ზოგ კულტურაში ძალიან გავრცელებული და მიღებულია, რომ ასეთ შემთხვევაში თქვა ბავშვზე ან ოფიციალურად სრულწლოვან პირს დაძრუნავს მისი დედმამიშვილი ან ნათესავი ახლობელი, თუმცა ზუსტად ესეთი წარმოდგენა, რომ ავტომატურად სხვებმა უნდა იცოდნენ, გაიგონ, მიხვდნენ, რომ მათ უნდა აიღონ ეს პასუხისმგებლობა და როგორ უნდა აიღონ, აი ეს ავტომატურად ამის დაშვება და წარმოდგენა ზოგჯერ ძალიან ბევრ პრობლემას წარმოშობს. Taking on the responsibility of a person with special needs, if they are a child or if they're an adult by that point, is overwhelming at times for other family members or for the person who assumes the responsibility of care. So we can make that process easier for the other people by helping them know exactly what it is we want them to do. აქ უნდა აღნიშნოთ, რომ ზოგადად სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანზე ზრუნვა ხშირ შემთხვევაში არის დაკავშირებული დიდ დატვირთვასთან, ამიტომ ეს ადამიანების უმრავლესობისთვის არის გარკვეული სიმძიმე, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და გარდა ამისა, ყოველთვის უმჯობესია, რომ სხვა ადამიანებმა ზუსტად ნათლად იცოდნენ, აი რა მოლოდინი გვაქვს, რას მოიცავს ეს პასუხისმგებლობა, რა არის ადამიანის საჭიროებები და უფრო მარტივად და მოკლედ რო ვთქვათ, კონკრეტულად რა მოეთხოვება და რა უნდა გააკეთა. You know, it's never too early to start this process and it's never too late to start this process. So at whatever age your child is, at whatever point of your own age in planning, today is a good day to start. So that's why I want to talk about this right now. და მინდა აღნიშნაო, რომ ამ თემაზე საუბრის დაწყება არასდროს არ არის არც ძალიან ნაადრევი და არც უკვე სრულიად დაგვიანებული და ესე შეიძლება ვთქვათ, რომ დღეს მაგალითად არის ძალიან კარგი დღე ამაზე საუბრის დასაწყებად. So Kathleen, მოდი მაშინ გადავიდეთ უშუალოდ და ვისაუბროთ, რითი უნდა დავიწყოთ? რა არის საწყისი? რითიც უნდა დავიწყოთ? აი ძაფის გორგალი, აი თქო საწყისი სად არის? როდესაც საუბრობთ მომავლის დაგეგმაზე. So Kathleen, what should we start with when we are talking about the start of thinking, planning? Where should we start? Where is the beginning of that thread?
So glad you asked. The process starts with a conversation, and that is always where you want to start. And I want to say, start with a conversation with your child. და ამ კითხვაზე რო პასუხი გავცეთ, ანუ რითი უნდა დავიწყოთ, ყოველთვის უნდა დავიწყოთ დიალოგით, ანუ ამ საკითხის განხილვით საუბრი და მე გირჩევთ, რომ ეს საუბარი პირველ რიგში აწარმოოთ თავად ბავშვთან. So it's talking about death in the future is difficult. It's a difficult concept for people to understand. So you want to be sure that you're approaching this at a level that your child can understand and not to become afraid of, but so that they can begin to think about the future as well. ზოგადად გარდაცვალებაზე, ადამიანის გარდაცვალებაზე, აქ ფიზიკურად არ ყოფნაზე და მომავალზე საუბარი არის საკმაოდ რთული. ადამიანების უმრავლესობისთვის ესეთი რთული ცნებებია, გასაგებადაც, აღსაქმელადაც, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ამ თემაზე ვისაუბროთ და ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, იმ ბავშვის განვითარების დონის გათვალისწინებით, ხო, მის განვითარების დონეზე მორგებული ლექსიკით და მიდგომით, მაგრამ ვისაუბროთ ამ თემებზე და ნუ შეგვეშინდება ამ საკითხების განხილვა. It's another reason that you want to start early, because it's easier to do this before there's an illness or an impending death, which just adds to the emotionality of the situation. So if your child is cognitively capable of it, you want to bring them into this discussion. და აი რომ აღნიშნა მანამდეც რომ კარგია ადრე დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი, ამას დამატებით ის მიზეზიც აქვს, რომ ადრეულ ეტაპზე დაწყებული საუბარი ხშირად უფრო მარტივად წარიმართება, ანუ იმ ასაკში და იმ ეტაპზე, როცა მშობელს შეიძლება არ აწუხებს რაღაც კონკრეტული თქვა ავადმყოფობა და თუ ბავშვის შემეცნებითი უნარები იძლევა ამის შესაძლებლობას, უნდა დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი ადრეულ ასაკში. Kathleen, კიდევ ვინ არიან ის პირები, ვისთანაც ამასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ. So who are other persons or family members or any child related like specialists or persons who should we talk with about this? Yeah, this does not have to be a legal document. And that's something I really want to emphasize, that you can just put your thoughts and wishes in writing. Talk to family members, share this with people. If there are two parents in a household, it's better to have both involved. Include the child to the extent you can, and also other people who might be there supporting the child after you're no longer able to do so. და აქვე კეთლინი ხას უსვამს იმას, თუ რა ნამდვილად სასარგებლოა წერილობით, ასეთი წერილობითი დოკუმენტის არსებობა, ეს არ არის აუცილებელი, რომ რაიმე ასეთი ოფიციალური დოკუმენტი იყოს, უბრალოდ წერილობითი ფორმით თუ კი გვექნება გარკვეული ჩამონათვალი, ან ჩვენ აზრებს თუ გადავიტანთ ხურცელზე, იმასთან დაკავშირებით, თუ რა საჭიროებებს ხედავთ ჩვენ შულთან მიმართებაში და რა გსურს, რომ სხვა ადამიანებმა თქვათ აინაწილონ, როგორ ჩაერთონ მის ცხოვრებაში, როგორ აღმოუჩინონ მხარდაჭერა, აი ეს არის ძალიან სასარგებლო და ამ დოკუმენტის გაზიარება სასურველი მოხდეს, როგორც სოფომაც აღნიშნა, ბავშვთან დაკავშირებულ სხვა პირებთან, ეს პირველ რიგში არის მეორე მშობელი, თუ კი არის მეორე მშობელი ბავშვის ცხოვრებაში, ასევე სხვა ახლობელი ადამიანები, რომლებმაც შეიძლება მერე აი ეს პასუხისგებლობა აიღონ თქვენ შულზე. So let me give you an example. You could say to your child, I am not sick. I am planning to be here to support you for a very long time. But parents do not usually live as long as children do. And so I want to start now while we're still together to make plans for what happens way in the future when I'm not here. And again, I'm not planning to go anywhere. But it's better to be prepared just in case we need it someday. კეთილინი გვთავაზობთ ეს დაახლოების სკრიპტს, რა შეიძლება დაახლოებით უთხრათ ამ დროს ბავშვს, შეიძლება უთხრათ, რომ მე ჯანმრთელი ვარ და კიდევ დიდი ხანი არ ვაპირებ სიკვდილს და აქედან წასვლას და გავაგრძელებ შენზე ზრუნვას, მაგრამ კარგია თუ წინასწარ ვიფიქრებთ, მოვიფიქრებთ და დავგეგმოთ რა მოხდება, როცა მე აღარ ვიქნები, იმიტომ რომ როგორც წესი მშობლები, ბავშვები მშობლებზე უფრო დიდხანს ცოცხლობენ, ცხოვრობენ. და
მოდი ვისაუბროთ ამაზე, დავგეგმოთ, რომ რა მოხდება მაშინ, როცა მე აღარ ვიქნები და კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვათ, რომ ამის გაკეთებას, რა თქმა უნდა, გაკეთებას ბჭყალებში უახლოს მომავალში არ გეკმავთ. I think of futures planning as like a living document, by which I mean it changes as your child changes over time. So if you sit down with your child and say, we both care about your future, let's make plans together. And then you can then go back every few years and revisit it as your child changes and matures, as their understanding changes, and as circumstances change. და ეს დოკუმენტი, რომელიც ვახსენეთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქ არ არის მაინც და მეც რაღაც ოფიციალურ დოკუმენტზე საუბარი, უბრალოდ ეს რასაც თქვენ შექმნით, მე წარმომიდგენია როგორც ესეთი ცოცხალი პროცესის ნაწილი, ეს არ უნდა იყოს ერთხელ და სამუდამოდ დაწერილი პირიქით, ანუ დროთა განმავლობაში შეიძლება რომ მოდიფიცირდეს, ანუ ერთხელ შეიძლება დასხდეთ და თქვა ბავშვთან ერთად იმსჯელოთ იმაზე, რომ მოდი ერთად დავგეგმოთ რა მოხდება, როგორ მოხდება შენს ცხოვრებაში და ბავშვის დასთან განვითარებასთან, მომწიფებასთან ერთად შეიძლება პერიოდულად, თქვათ, რამდენიმე წელიწადში ერთხელ, ან ყოველ წელსაც თუნდაც დაუბრუნდეთ ამ დოკუმენტს და შეიტანოთ შესაბამისი ცვლილებები, რომელიც უფრო რელევანტური იქნება ბავშვის იმჟამებელი ცხოვრების და ფუნქციონირების დონისთვის. კეთლინ, ძალიან სასიამოვნო და ძალიან საინტერესო ამ თემაზე საუბარი. მოდი უფრო დავკონკრეტდეთ და მშობლებს მივაწოდოთ რეკომენდაცია, რა ასპექტები, რა კომპონენტები უნდა იყოს გათვალისწინებული, თუნდაც აი ამ დაგეგმვისას, ხო? აი ეს არ აქვს მნიშვნელობა ვერბალურად იქნება თუ ასე ვთქვათ, ზეპირსიტყვერი იქნება თუ წერილობითი ფორმით, რა ასპექტები, რა კომპონენტები უნდა გაითვალისწინოს დაგეგმვისას მშობელმა. So, what should we consider during future planning? Like, what should be under the plan? Oh, so this can vary by individual, but in general, it includes things like housing and finances and personal care for that child, education or work, depending on it, and also social supports. So let me stop for a second here. Let you catch up. ანუ ამაზე ამ კითხვაზე პასუხი ახლა ასეთია რომ ცხადე ეს დოკუმენტი არ არის რაღაც სამართლებრივი ეს დოკუმენტი იცვლება გააჩნია ოჯახს გააჩნია ბავშვს შეიძლება ცვალებადობდეს თუმცა როგორც წესი ამ დოკუმენტში არის მითითებული ბავშვის პირის საცხოვრებელი ადგილი სად იქნება როგორ იქნება ფიზიკური ზრუნვა ვის დაევალება რა დოზით მასზე რასეთშიც ასევე ფინანსური საკითხები არის გაწერილი განათლება ან შეიძლება ის იყოს დასაქმება აქაც გააჩნია ბავშვს და გააჩნია კონკრეტულ ინდივიდს ხო ანუ ეს არის და სოციალური მხარდაჭერა აი ეს არის ის ძირითადი საკითხები რომელიც როგორც წესი ამ ტიპის დოკუმენტში გვხვდება ხოლმე So let me talk about 5 areas that are typically included and just give you a little more information. The first thing you want to think about is who will be making decisions for your child. That person is often known as a legal guardian, but it doesn't necessarily have to be. If your child has the ability to make decisions for himself or herself, then there's no need for a guardian, but you want somebody to provide that backup support because we all need that. და ახლა ეს სფეროები რაც ჩამოვთვალეთ და ცოტა მე უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ თითოეული შესახება. პირველი დავიწყოთ იმის განსაზღვრით თუ ვინ უნდა დაეხმაროს ბავშვს ან პირს გადაწყვეტილებების მიღებაში. მაგალითად, ეყოლება თუ არა ბავშვს კანონიერი წარმომადგენელი მეურვე. ზოგჯერ შეიძლება არ წავდეს ან დამოუკიდებლად იღებდეს გადაწყვეტილებას, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია რომ იყოს განსაზღვრული პირი, რომელიც სხვადასხვა ტიპის გადაწყვეტილების მიღებაში გაუწევს გარკვეულ მხარდაჭერას. The second thing you really want to think about is housing. And housing options can actually be really difficult because having an adult sibling live with a brother or sister can impact the whole family dynamic. And yes, I know families support each other, but we really want to think about what's in the best interest for everyone and to reduce uncomfortable environments or circumstances that are going to put a person at physical or emotional risk.
შემდეგი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც როგორც აღნიშნეთ, ამ მომავლის დაგეგმვისთვის არის უმნიშვნელოვანესი, ეს არის საცხოვრებელი ადგილი. ხშირად ხდება ხოლმე, რომ თქვათ, სპეციალური საჭიროების მქონე პირი ცხოვრობს დედმამიშვილთან, თუმცა აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ყველა ოჯახს აქვს თავისი გარკვეული დინამიკა, ყველა ოჯახი არის რაღაც ცალკე სისტემა, ამიტომ როდესაც დასრული ადამიანი, თუნდაც ეს იყოს დედმამიშვილი, ხდება, თქვათ, სხვა ოჯახის წევრი, ეს ახდენს ხშირად გავლენას მის ყველა წევრს. ამიტომ აქაც მნიშვნელოვანია, რომ მესმის, რომ რა თქმა უნდა, ოჯახები იმიტომაც არსებობენ, რომ პირველ რიგში აქვთ მხარდაჭერი ფუნქცია, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ყველას ინტერესი ასეთი გადაწყვეტილების მიღებისას. ამიტომ ეს საკითხიც არის დასაფიქრებელი, ვისთან იცხოვრებს მომავალში ბავშვი. You also want to think about the fact that your plans may change as people come into and out of our lives. And that even when we make plans in advance, sometimes those will change as circumstances, as people move away, or as someone has more children of their own and doesn't have room to support a child, depending on their needs. So you want to go back and discuss that particular point every few years. და გარდა ამისა, რომც იყოს ასეთი შეთანხმება თქვენსა და თქვენი ოჯახის სხვა წევრს შორის, უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ადამიანები ხშირად უწევთ ამ გადაწყვეტილებების შეცვლა, მარტივი მიზეზის გამო, რომ ეცვლებათ გეგმები, შეიძლება მაგალითად კონკრეტული პირი, რომელიც ამაზე თანხმობას აცხადებდა, მას ეყოლა უკვე თავის რამდენიმე შვილი და ფიზიკურად არ აქვს სივრცე იმისათვის, რომ მასთან იცხოვროს მომავალში თქვენმა შვილმა. ანუ ბევრი ესეთი სცენარი, ბევრი ესეთი მოვლენა შეიძლება მოხდეს ადამიანის ცხოვრებაში, რომ ეს შეთანხმება აღარ იყოს ისეთ რეალისტური და ძალაში. და სწორედ ამიტომ ქეთლინი გვირჩევს, რომ ასეთ შეთანხმებებსაც პერიოდულობით უნდა დაბრუნება, გადახედვა, გადასინჯვა და იმის დადგენა, რომ რამდენად არის ახლა ეს ძალაში. You also want to think about finances and who is paying for things, because having a disability can be very expensive, as we well know. So does a child continue to have funding, having the status of being a person with a disability? And does that change? And is that enough money? These are the kind of discussions you want to have. And if it's not enough money, we need to start thinking ahead of time about how we're going to manage that. შემდეგი საკითხი, რომელიც აი მომავლის დაგეგმვის პროცესი და დოკუმენტი უნდა ითვალისწინებდეს, ეხება როგორც აღნიშნეთ ფინანსებს. ვიცით, რომ ზოგადად სპეციალური საჭიროებები ხშირად არის ხოლმე ასოცირებული სხვადასხვა ხარჯთან, რომელიც მეტნაკლები და ზოგჯერ ძალიან დიდია, ამიტომ ამაზე დაფიქრებაც არის მნიშვნელოვანი, რომ ვინ უზრუნველყოფს აი ამ ხარჯების დაფარვას მომავალში, მაგალითად ექნება თუ არა ბავშვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი და ამ მხრივ მიიღებს თუ არა ფინანსურ დახმარებას. თუ არ მიიღებს, მაშინ რა არის ის ალტერნატიული გზები და ვინ იქნება ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი სხვა ხარჯზე. Another key factor has to do with friendships and important relationships. And it might seem strange to include this as something that's on level with housing and finance, but really social supports are critical for a person's well-being, both their physical and mental health. And it's often something that gets overlooked in a transition to somebody's home after a primary caregiver has died. So it's good to identify the people who are friends, who are close supports, maybe neighbors. And then again, to evaluate that over time so that whoever takes over in caring for your child, when you can't, understands that there is a need to continue to allow those relationships to evolve. და შემდეგი პუნქტი ეს არის სოციალური მხარდაჭერა, ვისგან მიიღებს ბავშვი სოციალურ მხარდაჭერას და აქვე ქეთლინი აღნიშნავს, რომ შეიძლება ზოგიერთ წონას გაუკვირდეს კიდეც, რომ აი ეს ჩამონათვალი, რომელიც ახლა გავაჟღერეთ, იქ ფინანსები, საცხოვრებელი ადგილი, რატომ არის ეს სოციალური მხარდაჭერაც ახლა აი აქ ესეთ ამ პუნქტებთან ერთად გამოყოფილი, თუმცა
აღნიშნავს, რომ ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ და სოციალური მხარდაჭერაში გულისხმებიან მეგობრები, ადამიანები, ვინც ფსიქოემოციურ მხარდაჭერას უზრუნველყოფენ ჩვენთვის, ხო, ვისთან ჩვენ გვაკავშირებს სიახლოვე. და ეს საკითხიც ხშირად ამ საკითხს ზოგჯერ არ ეცმობა სათანადო ყურადღება, არადა არის არანაკლებ მნიშვნელოვანი აი ამ ტრანზიციისთვის, ხო? ამ ტრანზიციაში გულისხმობს იმას, რომ როდესაც თქვა მშობლის გარდაცვალების შემდეგ ბავშვს ან ადამიანს უწევს შეცვლა საცხოვრებლის, ასეთ შემთხვევაში აი ფინანსებზე და საცხოვრებელ ადგილთან ერთად მათზე არანაკლებ მნიშვნელოვანია ზუსტად ეს სოციალური მხარდაჭერა. ამიტომ ძალიან კარგი და მნიშვნელოვანია, რომ მშობელმა დაიწყოს იმაზე ფიქრიც თუ ვინ იქნებიან ეს მხარდამჭერი პირები ბავშვისთვის. ეს შეიძლება იყოს მეზობელი, ნათესავი, მეგობარი, ვინც ბავშვს აი ფსიქოემოციურ მხარდაჭერას გაუწევს და დაეხმარება ამ ცვლილებასთან შეგუებაში. The last thing you want to be sure to include, and there may be others, but for sure you want to talk about, just as you want them to have good relationships, you want your child to be assured of meaningful activities. So if they're capable of working and that's an opportunity, it might be having a job part-time or so. It might be going to an activity center or having some other kind of activities to keep them busy every day, because that is one of the things that tends to fall off the radar when a child is changing environments. და გარდა ამისა არანაკლებ მნიშვნელოვანია იმაზე დაფიქრებაც თუ რა ტიპის აქტივობებში ჩაერთვება ბავშვი, ამასაც ზოგჯერ არ ეთმობა ისეთი სათანადო ყურადღება. აქტივობები ახლა ბუნებრივია დამოკიდებულია თვითონ ინდივიდის ფუნქციონირების დონეზე, ინტერესებზეც, ანუ ეს შეიძლება იყოს ვთქვათ საქმიანობა, სამსახური, ან აი საგანმანათლებლო, ან თუნდაც სოციალური აქტივობა, ანუ ის ყოველდღიური აქტივობები, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება პიროვნებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ქეთლინ ეს სპეციფიკური კონკრეტული რეკომენდაციებისთვის. ეხლა როდესაც გისმენდით, ძალიან საინტერესოა საერთაშორისო გამოცდილება ამ კუთხით, რა არსებობს, რა თქვათ შესაძლებლობები ან სერვისები არსებობს სხვა ქვეყნებში, თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში, იმიტომ რომ როგორც დასაწყისში ვახსენე, ეს თემა საქართველოში ფაქტობრივად ეხლა იყიდებს ფეხს, ეხლა ვიწყებთ ამაზე ფიქრს და თუ არის როგორც ასე ვთქვათ ინსტიტუციური სერვისი ან რაიმე სხვა ტიპის სერვისი, რაც მშობლის მხარდაჭერას უზრუნველყოფს აი ამ კომპონენტში. So I was listening to and thanks for specific recommendations, and my next questions came in mind that in the beginning introduction of this live I mentioned that there are no services, such services which supports parents in Georgia today. So could you please share experience of international like services, or even what we have in US, or if you have any, and what like can you give us brief description of this kind of type of supportive services? Definitely. In other countries, this is a topic that we talk about very often. And there are actual templates that are created that can assist you. We don't have any in Georgia right now, but it is something, if people are interested, we could work to develop. So we would need to know really from the audience what if there is an interest in doing this sort of thing. My personal opinion is that it is proven so useful for families, especially at a time of crisis, that every family should have one. ნამდვილად სხვა ქვეყნებში, როგორც სოფომ აღნიშნა ქეთლინს ადასტურებს, რომ სხვა ქვეყნებში მსგავსი პრაქტიკა არსებობს და არსებობს სპეციალური თქვა ბროშურებიც, რომელიც ეხმარება მშობელს ამ ყველაფრის დაგეგმაში. საქართველოში ასეთი რამე სტრუქტურირებული რაღაც ფორმით არ არის ამ ეტაპზე ხელმისაწვდომი, თუმცა ამ ხრივაც საინტერესოა ზუსტად ჩვენი მსმენელის მოსაზრება, სიამოვნებით მოვისმენ და გავიზიარებ, თუ კი იქნება ამაზე მოთხოვნა, ეს არის ის ერთ-ერთი მიმართულება, რაზეც შეგვიძლია ამ შემთხვევაში ჩვენმა გუნდმა იმუშაოს. და იმდენად აქვე ვიტყვიო, რომ ასეთი ტიპის გეგმები იმდენად ეფექტურია, რომ ყველა ოჯახისთვის სასურველია, რომ არსებობდეს კრიზისული სიტუაციებისთვის, ხო? იმიტომ რომ კრიზისულ სიტუაციაში როცა
ყველა იბნევად არ ვიცით როგორ მოვიქცეთ, აი ესეთი წინასწარ შემუშავებული გეგმის არსებობა, როგორც წესი არის ძალიან ეფექტური. One of the reasons that futures planning is so popular among parents groups and families of a child with a disability is that it offers peace of mind, because the surviving people want to honor the wishes of the family. They just don't always know what those wishes are. So this is a way to make it very clear and explicit and to solve problems without having to worry that you're doing the wrong thing. და ერთ-ერთი მიზეზია, რატომაც აი ეს მიდგომა ზოგადად და ეს საკითხი არის ძალიან პოპულარული ბევრ ქვეყანაში, არის ის, რომ ადამიანების უმეტესობა ასე უფრო მშვიდად გრძნობს თავს. ანუ იმ მშობლის და ბავშვის სხვა მხარდაჭერ პირებსაც, როგორც წესი სურთ, რომ პატივისცემენ ხო გარდაცვლილი ადამიანის სურვილებს. უბრალოდ ხშირად მათ არ იციან რა იყო ეს სურვილები. ამიტომ თავარი ფოკუსი და მიზანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ჩვენ ბავშვთან დაკავშირებული ჩვენი სურვილები და მოსაზრებები, ხო, მის საჭიროებების დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით ჩამოვაყალიბოთ რაც შეიძლება ნათლად და რაც შეიძლება გასაგებად იმ მხარდამჭერი პირებისთვის, ვინც გვეგულება ჩვენ და ვინც ფიქრობთ, რომ აიღებს ამ ყველაფერს ამ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე ჩვენი არყოფნის შემთხვევაში. So, just to sort of sum this up, let me say, I know conversations about end of life are difficult and that many people don't want to have them, but they are really useful conversations if you can start before it's necessary as a way to help prepare people and give a sense of calm in people's lives. და კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ გარდაცვალებაზე, ჩვენს ფიზიკურად აქ არ ყოფნაზე, ეს ესეთი სენსიტიური საკითხია, რთული საკითხია ადამიანების დიდ ნაწილს უჭირს ამაზე საუბარი, შეიძლება არც იამოვნოს, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამ თემაზე საუბარი და სასურველია ადრეულ ეტაპზე, როდესაც შეიძლება ეს პრობლემები უკვე დაწყებული არ არის, ასე ვთქვათ, და სასურველია ზუსტად იმ მოტივით, რომ ასეთ შემთხვევაში ადამიანები როგორც წესი უფრო მშვიდად არიან. ბავშვსაც უფრო მშვიდად ვიხსნით და სხვებსაც უფრო მშვიდად ვაგებინებთ თუ რა და როგორ გვინდა იყოს ჩვენი არყოფნის შემდეგ. I'm fond of saying that the work of a parent never ends, and the work of a parent of a child with a disability never, ever, ever ends. So by preparing and planning for the future, you then can continue to do all of your hard work long after you're no longer able to physically be able to do it. And that's perhaps the best gift of all. და მე ხშირად აღნიშნავ ხოლმე, რომ მშობლის საქმე არასდროს არ სრულდება და მით უმეტეს, როდესაც მშობელს ყავს სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვი, ასეთ შემთხვევაში ეს შრომა და ეს საქმეც არის დაუსრულებელი. თუმცა ამავე დროს ზუსტად ის თემა, რაც დღეს წინ წამოვწიეთ, ეს მომავლის დაგეგმა უზრუნველყოფს იმას, რომ მშობელს შეუძლია შულზე ზრუნვა განაგრძოს გარდაცვალების შემდეგაც, ხო, როდესაც ის ფიზიკურად მასთან ერთად აღარ იქნება. კეთილ აქვე მინდა რომ პატარა რაღაცა დაზუსტება გავაკეთო და პატარა რეკომენდაცია გკითხო მშობლებისთვის იმ შემთხვევაში, როდესაც ვიწყებთ საუბარს ბავშვებთან განშორებასთან, ხო, ფიზიკურ განშორებასთან დაკავშირებით და ადრეულ ეტაპზე ვიწყებთ, ცოტათი ეს აბსტრაქტული ცნებაა განშორება, თუნდაც სიკვდილი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და ბავშვებს უჭირთ ამისი ემოციური მიღება, ხო, თუნდაც იმ როგორც ინფორმაციის დონეზე გაანალიზება და გადახარშვა. და ხშირად იწყება ხოლმე შფოთვა, რომ ხომ არ დამტოვებ, ხომ არ მოკვდები, ხო, ესეთი კითხვების ფორმულირებაც არის და განშორების შიში, ხო, რომ ჩემი მშობელი აღარ იქნება, ეს იწყება ხოლმე ბავშვებში. აი ამ შემთხვევაში, როდესაც ადრეულ ეტაპზე ვიწყებთ მომზადების პერიოდს, თუ ესეთი კითხვები წამოვა ბავშვისგან, რა შეიძლება რომ მშობელმა გააკეთოს? So, Catherine, I want to ask like follow-up question about you mentioned that starting conversation about that parent may be gone one day and how everyone should react and etc. Like especially talking with kids, we should start in advance before it gets needed.
So sometimes starting like this preparation conversation may cause questions among children about anxiety, about like, what if my parents will leave me? Like, will I be alone? And like, are you gonna leave me soon? And etc. So what parents should do in this case? How to handle this anxiety caused by like advanced talk? Yeah, it's not unusual for children to have questions when you raise this topic, and that's another reason to start early, to give them time to process. So how you approach the conversation depends a lot on the child's age and their developmental level. And you want to be sure that you're talking at their level, don't give too much detail. And at the same time, reassure them that your plan is to be here for a long, long time. You are preparing just in case. ნამდვილად ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში ის რომ ბავშვს ჰქონდეს კითხვები, სწორედ ამიტომაც კარგია რომ ადრე დავიწყოთ და ეს მეტ დროს აძლევს ბავშვს ინფორმაციის გადასამუშავებლად. ახლა რაც შეეხება იმას თუ კონკრეტულად რა უნდა უთხრათ ბავშვს, ეს დამოკიდებულია მის ასაკზე და განვითარების დონეზე. არ არის საუცილებელი ესეთი დეტალური ამომწურავი ინფორმაციის მიწოდება ერთბაშად, თქვა ამ გარდაცვალების შესახებ, უბრალოდ თავარი დავიწყოთ საუბარი და თუ კი ბავშვები რამეს ვერ გაიგებენ, ისე როგორც წესი კითხვებით დაგვიბრუნდებიან, ამიტომ ეს შეიძლება არ იყოს ერთჯერადი საუბარი და აქვე როგორც მანამდეც აღნიშნეთ, ხაზი უნდა გაუცვლას, რა თქმა უნდა, მშობელმა იმას, რომ ეს საუბარი იმას მანიშნებელი არ არის, რომ ის ახლა აპირებს წასვლას, ხომ? პირიქით აღნიშნავს, რომ მე კიდევ დიდი ხანი შენთან ერთად ვიქნები, მაგრამ უბრალოდ ყოველი შემთხვევისთვის ჩვენ შეგვიძლია რომ მომავალი დავგეგმოთ და მოვემზადოთ რაღაცებისთვის. Having conversations with children about death does not have to be a sad moment. And it's just a way to help them understand that everyone dies. This is a process. But the plan is to live for a long and happy time together. And that, yes, eventually someday we will all die. And usually parents die before. But I like to say to kids, you will be my age before I die. That is our plan. So you don't want to lie and tell them it won't happen. You want to be honest, but also help them realistically picture how old they will be by the time that is likely to happen. აქვე კეთლინი აღნიშნავს, რომ ეს სიკვდილის და გარდაცვალების შესახებ საუბარი არ არის აუცილებელი, რომ აი ზამეთ სევდიანი მომენტი იყოს, სევდიანი ატმოსფეროთი იყოს მოცული ეს საუბარი. პირიქით აქ შეიძლება აქცენტის გაკეთება იმაზე, რომ ეს არის პროცესი, ბუნებრივი პროცესი და ყველა ცოცხალი ორგანიზმი, ყველა ადამიანი, როდესაც გარდაიცვლება და ეს გარდაუვალია, მაგრამ კიდევ ერთხელ ხალხს უსვამთ, რომ ეს არ მოხდება, თქვათ, ახლა და შეიძლება ბავშვს უთხრათ, რომ შენ იქნებ ჩემი ასაკის, როცა მე აღარ ვიქნები, ხო, დაახლოებით და მიზანი არის ის, რომ ჩვენ სანამ აქ ვართ, ვიცხოვროთ კონდეს ბედნიერი, სიხარული სავსე ცხოვრება. და კეთლინ გვაქვს ერთი შეკითხვა მსმენელისგან, რა ხდება იმ შემთხვევაში, რა არის საერთაშორისო გამოცდილება, როდესაც როგორ ხდება მომავლის დაგეგმა მძიმე ღრმაგონებრივი დარღვევის მქონე ადამიანებისთვის, თან რომლებიც 24 საათიან მოვლას საჭიროებენ და როგორია მისი საერთაშორისო პრაქტიკა. So we have one question from audience. This question is about what is the experience, like international experience regarding the children who have severe like difficulties, like developmental difficulties, especially cognitive, like regarding like cognitive functions. What's the international experience of planning future for these children? It's a great question because I said it does depend on their developmental level. So if a child has very severe intellectual problems, it may not be useful to have this conversation because the level of reasoning is not developed enough. And certainly the plan is to be reassuring, not to be frightening for a child. But internationally, the plan is to be as inclusive as possible. And we want as much as we can to help children understand and be a part of planning their own future.
რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი შეკითხვაა, რომ ყოველთვის და ჩვენს დღევანდელი ჩარტის ფარგლებშიც არაერთხელ ვახსენეთ ეს ფრაზა ბავშვის ასაკი და განვითარების დონე და რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, როდესაც გავსი ტიპის საუბრების წარმოება შეიძლება ფიზიკურად ვერ მოხერხდეს. ბავშვთან იქიდან გამომდინარე მისი შემეცნებითი უნარების გათვალისწინებით, თუმცა ცხადია მაინც ჩვენი მოწოდება და ფოკუსი უნდა იყოს იმაზე, რომ ნებისმიერ შემთხვევაში რამდენადაც შეგვიძლია, ყოველ მოცემულ შემთხვევაში იმდენად უნდა ჩავრთოთ თვითონ ბავშვი და მოვამზადოთ აი ამ ცვლილებისთვის. და ალბათ ჩემი კომენტარს დავამატებ, უფრო მეტი წამყვანი როლი ენიჭება ოჯახის წევრების ჩართულობას, ერთობლივ გადაწყვეტილების მიღებას და ერთობლივად შემდეგში, ასე ვთქვათ, შესაბამისი პასუხისმგებელი პირების იდენტიფიცირებას. So I made small comment that when we have this kind of cases, most like responsibility or control goes, or like influence and impact goes on family-centered approach and to family members and deciding who will be responsible and about which aspects and etc. So family is more of the like in control. Definitely. Definitely. იბატონო, იმედი მაქვს, რომ ძალიან საინტერესო იყო და ეს დასაფიქრებელი ინფორმაცია მოგაწოდეთ. როგორც სპეციალური საჭიროების მქონე მშობლებს, ისე ტიპური განვითარების მქონე ბავშვების მშობლებს, იმიტომ რომ მომავლის დაგეგმა ეს არ არის მხოლოდ კონკრეტული კატეგორია მშობლებისთვის, ეს არის აბსოლუტურად ყველა მშობლისთვის საჭირო და აქტუალური თემა, გამომდინარე იქიდან, რომ ცხოვრება მოულოდნელობით არის სავსე და უბრალოდ გქონდეთ გეგმა B, ასე რომ ვთქვათ, ხო, რომელიც თავს დაგვაზღვევინებს და რომელიც შეგვიმცირებს შფოთვას მომავალში, ეს იქნება ძალიან, ასე ვთქვათ, კარგი ბავშვისთვის, წინასწარ თუ ეცოდინება რა როგორ შეიძლება მოხდეს, რა შემთხვევაში როგორ შეიძლება რომ განვითარდეს სიტუაცია. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს პირდაპირი ჩართვა ამ პირდაპირი ჩართვის ჩანაწერი დაიდება მშობლის კიბლის გვერდზე. თქვენ შეგიძლიათ შეკითხვები მოგწეროთ როგორც მშობლის კიბლის ამ ვიდეოს უშუალო ჩანაწერის კომენტარების ზოლში, ასევე პირად შეტყობინებაში. ძალიან დიდი მადლობა კეითლინ, ძალიან დიდი მადლობა თამთა და იმედი მაქვს რომ And thank you as well, Sobo. Thank you so much. და დაგველოდეთ თვალიკვადევნეთ, იმიტომ რომ დეკემბერში კიდევ ასე ვთქვათ, შემდგომი წლებისთვის და ახალი წლისთვის მეტად საინტერესო და მნიშვნელოვან თემებს გავაჟღერებთ მშობლის კიბლზე, რაც დაგეხმარებათ ისევ და ისევ მშობლობის უკეთესად წარმართვაში და თქვენი ამ მშობლობის საქმიანობაში გამოგადგებათ და დაგეხმარებათ ძალიან. ძალიან დიდი მადლობა, ნახვამდის. მშვიდობიან საღამოს გისურვებ. Thank you.